შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. რა გინდა, ცუდად ხარ თუ რა ხდება? ახალი iPhone-ი გამოვიდა. ჩემთვის არასდროს არაფერი არ გაგიკეთებია. ჩემს გამო შენ აი თავს საერთოდ არ იწუხებ რა. ეს რა არის? ბავშვი იყოს ჯანმრთელი შვილო თორე არც უნდა გაინტერესებდეთ ბებო წონა რამდენი აქვს სქესი გოგოა თუ ბიჭია იმისი მამაა თუ ის არის მამა თუ შენ უნდა გაზარდო მერე ამისი თუ არ გაინტერესებდეს არა შვილო. კი, გამიკეთე პერეხვატი ბიჭო, ხო არ ღადაობ. რა პერეხვატი გაგიკეთე ძმაო, დამეტკილი მქონდა მეთქი ეგ სახე და მე შევედი ძმაო, რა პერეხვატზე საუბრები რა. კაი, მართლა რა პერეხვატებზე ბაზრობს, ნო პერეხვატი აგეროა ისეთი უნდა მაგის ზედა ვატირე, შეხედე იმენა შუქრეს შენ ძმობას მიცავარ, ჯუმუთი რო უყვარდა თო და მაგას ჯუმუთის მაკაც იმენა თან ეჩალიჩევო და მაგ დროს მაგაზე დიდი ის რაღა გინდა შენ ძმობას რეებზე მებაზრებით ბიჭო ვაფშე თო. ჩვენ ქალაქთან ახლოს დაბანაკდნენ და ჩემი გათვლებით საღამოს შემოგვესევიან. კაი, არაფერი ხდება ბიჭო, სამეფოში რაღაცა მიწყავთ ნორმალურად. კარგი ამბავი ის არის, რომ ზღვარი ისე მოიხარშა, სულ პირში დნება. თქვენ რო გიყვარს, ისე თანთალებს. ა ბიჭო, სული საერთოდ არ აქვს. მოდი ჩემთან. ა ბიჭო, კაცი. რომელი? ნანუკა. ისეთი ლამაზი დიდი თავი აქვს. ვაი, შეგენაცვალე. ამას გავს შვილო. ეს რა შუაშია, კაცო, აბა ეს ჩემი მეზობელია, კაცო, რა არ შუაშია? ვიცი შვილო, არ ვიცი ვინ არის შესული ეხლა მაგ დეტალებში მე ვერ შევალ, მაგრამ შენი ცოლი რო დეტალებში შესული იყო და მეზობლებშიც ზუსტად, მაგრამ მე რა მესაქმება? რას მე რა შესული, რას მიხსნი? ეს ხარ რას მე შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.